მინდელი შახტაში მომხდარი შემთხვევის შედეგად წინასწარი ინფორმაციით დაღუპულია 6 ადამიანი, დაშავებულია 3. ამის შესახებ პროფკავშირის წევრმა მინდელი შახტის ტრანსპორტის უბნის უფროსის თანაშემწემ განაცხადა. მისი თქმით, ის მაღაროსთან იმყოფება, სადაც მობილიზებულია სასწრაფო დახმარება და მაშველები ჯგუფი დაელოდებიან გარდაცვლილების შახტიდან ამოყვანას. გავრცელებული ინფორმაციით, 3 დაშავებული ქუთაისში საავადმყოფოში გადაიყვანეს. ხალხი ხვდება! ჩამოწმავო! რას უჭამით?